და მაინც ვცოდავ. მარადიულო მამაო. შენ წარმოუდგენლად კარგი ხარ. აი მე კი მანკიერი, უარგისი, უბადრუკი და ბრმა ვარ. ბაგენი ჩემნი მზად არიან აღსარებისთვის. თუმცაღა გული ჩემი უგრძნობელია თითქმის. და არც გზათა ჩემთა შეცვლა მეადვილება. მომაქვს სული ჩემი შენ წინაშე. მოდრიკე, განგმირე და გამოძერწე იგი. გააშიშვლე ჩემ წინაშე ცოდვის სიმახინჯე. რათა მძულდეს იგი მეზიზღებოდეს და მუდამ გაურბოდე მას. ჩემი შესაძლებლობანი იარაღი იყო შენ წინააღმდეგ ამბოხებისას. ვითარცა მე ამბოხე, ძალას ჩემსა ბოროტად ვიყენებდი. და შენი სასუფევლის ბინძურ მოწინააღმდეგეს ვემსახურებოდი. მომეცი მადლი, რათა დავმწუხრდე ჩემი ბრმა უგუნურების გამო. მომანიჭე გაგება, რათა გავიგო, რომ დამნაშავეთა გზა ძნელად სავალია. ბოროტი ბილიკები ქვაღორღიანი და დაკლაკნილია. და რომ შენგან განშორება ნიშნავს დაკარგვას ყოველი სიკეთისა. ვიხილე შენი სრულყოფილი რჯულის სიწმინდე და მშვენიერება. ვიხილე ბედნიერება მათი, ვის გულებშიც მეფობს იგი. ცხოვრების მშვიდი ღირსება, რომლისკენაც რჯული მოგვიწოდებს. და მაინც ყოველდღე ვარღვევ და უბულებელ ყოფ მცნებათა მისთა. შენი მოსიყვარულე სული მოქმედებს ჩემში. შემახსენებს წმინდა წერილის გაფრთხილებებს. მელაპარაკება ღვთის განგებულების განმაცვიფრებელ გამოვლინებათა მეშვეობით. მიზიდავს თავისკენ მშვიდი ჩურჩულით. მე კი მაინც სხვა განზრახვად და სურვილთ ვირჩევ ჩემდა სადგივრად. მოურიდებელ აღშფოთებას გამოვხატავ და ვამწუხრებ უფალს. ვუბიძგები მისკენ, რომ ზურგი მაქციოს. ვლოობ და ვგოდებ ამ ცოდვათა გამო. და პატიებას ვევედრები უფალს. აღძარი ჩემში მონანიება უფრო ღრმა და მუდმივი. მომეცი ღვთიური მწუხარების სისავსე, რომელიც შიშსა და მოწიწებას მომგვრის. თუმცა უფლისადმი მუდამ სიყვარულსა და ნდობას აღმიძრავს. რომელიც მუდამ მაძლევს ძალას და ღმერთში გულდაჯერებას. შემეწიე, რათა მონანიების ცრემლთა წყალობით უფრო მკაფიოდ ვჭვრეტდე. შენი მხსნელი ჯვრის სიკაშკაშესა და დიდებულებას.